Партия Картулио Цнебис Арчено Штабис Хемзуанелма Пируэли Брифинги Гамарта Иракли Кобахидзис Ганмарта Битоц Текси Октомбрис Арчено Шертмайнс Ори Политикури Субъекти Картулио Цнеба Да Коллективури Националури Мозраоба Упириспирдеба. Кобахидзис Ткмит Арчено Бикнеба Иртгвари Референдуми Омсадам Шуидоба Шорис. Шарчено Штабис Хемзуанели Дарцлне Булиаром Картвали Халхис Мхардачарит Кида Вертхал Гаймарджобс Сакартулос Натели Европули Момавали. Иракли Кобахидзем Цина Сарчено Гаремозе Гамахула Курадреба Ирдаби Ретершия Нину Арулиани. Картули оцнеба საარჩევნო სტარტს 60%-იანი რეიტინგით იწყებს და ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მაქსიმალური ლეგიტიმაცია ჭირდება ხელისუფლებას იმისთვის, რომ ქვეყანაში ლიბერალური ფაშიზმი დამარცხდეს. Картули оцнеба გამარჯვებაში დარწმუნებულია, რადგან ამბობს, რომ მათი კონკურენტი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომლის რეიტინგით საგანგაშო ციფრებს აჩვენებს. Картули оцнебис დღეს Картули оцнебис ოფისში გამართულ ბრიფინგზე ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა და ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა ვცლად ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნებში გამარჯვება ქართული ოცნების მხარეს იქნება, იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნები წინა საარჩევნო გარემო მშვიდ ვითარებაში ჩაივლის, თუმცა ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ოპოზიციას ექნება რადიკალური დღის წესრიგი, ამის მიუხედავად ხელისუფლება შეეცდება არჩევნები იყოს სრულიად მშვიდ ვითარებაში. Иракли Кобахидзе ამბობს, რომ 2012 წლამდე არსებული პრაქტიკა არჩევნების გაყალბების წარსულს ჩაბარდა, შესაბამისად არჩევნების გაყალბების 0%-იანი შანსიც კი აღარ არსებობს. დღეს მან ისაუბრა იმის თაობაზეც, რომ არჩევნები ახალი ტექნოლოგიით ჩატარდება და თქვა ისიც, რომ მიუხედავად ბევრი მცდელობისა არჩევნები იქნება აბსოლუტურად სამართლიან გარემოში ჩატარებული, რომლის შემდეგაც ქართული ოცნება ოპოზიციის მეცხრე დამარცხებისთვის ემზადება. Კიდევ ერთი დეტალი, რაზეც დღეს ყურადღება გამახვილდა, უკავშირდება იმას, რომ დამკვირვებლები უკვე მოწვეულები არიან არჩევნებისთვის და როგორც ირაკლი კობახიძემ განმარტა, დამკვირვებლების უპრეცედენტო რაოდენობა დააკვირდება 26 ოქტომბრის არჩევნებს. Ქართული ოცნების მხარდაჭერა არის დაახლოებით 60%, თუმცა რა თქმა უნდა ეს გარემოება არ გვაძლევს ჩვენ მოდუნების საშუალებას და უფლებას. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მაღალი შედეგი მივიღოთ. ჩვენ გვჭირდება მაქსიმალური ლეგიტიმაცია იმისათვის, რომ ერთი, უზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარება და მეორე, საბოლოოდ გვინდა დავამარცხოთ ლიბერალური ფაშიზმი საქართველოში. დღემდე საარჩევნო პროცესს არ იმართება არსებითად შვიდ ვითარებაში, თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ლიბერალურ ფაშისტურ თავდასხმას ქართული ოცნების წარმომადგენლებზე. სამწუხაროდ მრავალწლიანი გამოცდილების გათვალისწინებით გვაქვს მოლოდინი, რომ პროვოკაციები გაგრძელდება მომავალშიც. იმ პირობებში, როდესაც კოლექტიური ნაცმოძრაობა, ანუ ყველა მათი პარტია ერთად 30%-საც ვერ აგროვებს, ისინი ორმაგად არიან, რა თქმა უნდა, მოტივირებული, რომ მოაწყონ ასეთი ტიპის პროვოკაციები ლიბერალური ფაშიზმის ტექნოლოგიების გამოყენებით. ისინი შეესდებიან შექმნან აგრესიული საარჩევნო გარემო, თუმცა ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ არჩევნებმა ჩაიაროს მშვიდ ვითარებაში. 26 ოქტომბრის არჩევნებში ერთმანეთს პირისპირ წარსდგება არსებითად ორი პოლიტიკური სუბიექტი, ეს არის ქართული ოცნება და მეორე ეს არის კოლექტიური ნაცმოძრაობა, რომელიც რამდენიმე დისკრედიტირებულ პარტიას აერთიანებს. შესაბამისად 26 ოქტომბრის არჩევნები იქნება ერთგვარი რეფერენდუმი, ეს იქნება რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის, ომის პარტიასა და მშვიდობის პარტიას შორის, ლიბერალურ ფაშისტსა და ტრადიციულ ფასეულობებს შორის, საქართველოს ბნელ წარსულსა და ქვეყნის ნათელ ევროპულ მომავალს შორის. ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ქართველი ხალხის მხარდაჭერით კიდევ ერთხელ უკვე მეცხრედ გამოიმარჯვებს საქართველოს ნათელი ევროპული მომავალი, რომლის მიღწევა მხოლოდ ღირსეული პოლიტიკით, მშვიდობის შენარჩუნებით და ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებით არის შესაძლებელი. ოპოზიცია საკუთარი რეიტინგების ნაცვლად ისევ ქართული ოცნების რეიტინგს ითვლის და სწორედ ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ არჩევნებში ისინი გამარჯვებენ მიუხედავად იმისა, რომ მედიასთან და საზოგადოებასთან ამ დრომდე არ საუბრობენ, თუ როგორია მათი რეიტინგები, როგორია მათ მიმართ საზოგადოების მხარდაჭერა. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, სახელისუფლებო პარტია ამბობს, რომ ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვება მათი სწორი პოლიტიკის დამსახურება იქნება. გამოდიან და რაღაც პროცენტებს ლაპარაკობენ, მაგრამ სინამდვილეში ზუსტად იციან რა არის მათი მხარდაჭერა და ზუსტად იციან, რომ მათი მხარდაჭერა 30%-ზე ქვემოთ არის.
ამიტომ უწევთ რომ გამოვიდნენ და თქვან ყოველები და ამიტომ ცდილობენ მოქალაქეების შეშინებას სხვადასხვა მეთოდით რომ იქნება ომი და კიდე ათასი უბედურება ცდილობენ მოქალაქეების შეშინებას იმიტომ რომ ეს მხარდაჭერა ესე ვთქვათ როგორღაც დაიბრუნონ. ეს არის დღეს ოცნების რეალობა. არჩევანი არა უსადამშვიდობას შორის არის მაშინ, როდესაც რეალურად ისინი ომის პარტიის მხარეს არიან რუსეთის და უპირისპირდებიან მშვიდობას ევროკავშირის და დასავლეთის სახით, არამედ არჩევანი არის საქართველოს დემოკრატიის და ევროპული მომავლის და რუსული ხელისუფლების სახით და დარწმუნებული რომ ეს არჩევანი დიდი ხანია საქართველოს გაკეთებული აქვს და ქართული ხალხი ამას მარტივად ოზარკ კომერს გააფორმებს. ქართული ცნება ამ არჩევნებში აპირებს ძალიან მნიშვნელოვან წარმატების მიღწევას და ეს რა თქმა უნდა დაფუძნებული იქნება ჩვენ მიერ გამვლილ პოზიტიურ გზაზე ქვეყნის ასარგებლო გაკეთებულ საქმეზე იმ სამომავლო კონკრეტულ გეგმებზე რომელიც უკვე არსებულ პოზიტივს დაემყარება. საქართველოს სუვერენიტეტს ეხლა აქვს საფრთხე სადაც პირდაპირ ემუქრებიან ვასალური მონური დამოკიდებულებით როგორც უცხოელი ისე ადგილობრივი აქტორები და პოლიტიკური ოპოზიცია სამწუხაროდ. ამიტომ ეს ლიბერალური ფაშიზმი აუცილებლად უნდა დამარცხდეს, რომელიც დაუფარავად ებრძვის საქართველოს სახელმწიფოს და ქართულ ინტერესებს. მათ დაუფარავად ხელთ უპყრიათ LGBT დროშა და ამას არ თაკილობენ. ისინი არ ემიჯნებიან კოლექტიური ნაცმოძრაობის არცერთი მიმდინარეობა არ ემიჯნება ვენეციის კომისიის ოფიციალურ დასკვნას, სადაც პირდაპირ გთხოვენ ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას კონსტიტუციის დონეზე. ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა და ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა საარჩევნო გეგმებსა და საარჩევნო სტარტთან დაკავშირებით დღეს დეტალურად ისაუბრა, მან ისაუბრა სიასთან დაკავშირებითაც და კიდევ ერთხელ თქვა, რომ საარჩევნო სიას ქართული ოცნება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ვადის ამოწურვის ბოლოს წარადგენს, სიაზე კი პარტიის პოლიცსაბჭო იმსჯელებს. ასევე პოლიცსაბჭო გადაწყვეტს, ვინ იქნება პარლამენტის თავმჯდომარე, თუმცა დღეს ირაკლი კობახიძე თქვა მედიას უთხრა, რომ მომდევნო პარლამენტშიც პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი იქნება. პირდაპირ ეთერში ნინო არგულიანი საუბრობდა.